İsa'nın yoru yetim gün layışı vurdu. Gönü yesi, okey batalı. Salam salam. Kamer çoba, kamer çoba. Kamer çoba. Իրո լիքշի մոգը սանդույպ, ավլես շենտա ձալին դիտի մատլոպարով խար չույնթան էրթատ ասեղը միյու է սանդույպի չույնթան ուրեբելս, դա մինդա ուղմեսի մատլոպա կատա ուղատով մատ իմիստույսրոմ արի են դա ինտերեսը գուլեպի դե չարտ ուլեպի չույնթան էրթատ դա ուղուրեպեն չույն ուիցղեպտ ախալ պրոյեկտ սրոմելից արի պոտկաստ էբի մեկ ուբրեպտան էրթատ դա պիրոելի ամ պոտկաստ սուերտեպի շեն ուղմեսի մատլոպա ամիսատույս դա մե ծարգատգեն շեմդեք նա ახალ ტექნოლოგიებს ვიყენებ მომხმარებლების ოცნებების ასასრულებლად. სწორედ ეს ის ფრაზა, რომელიც ბეონდერლუნდის მოტივაც წაყვება. პავლე მგელაძე პირველი ქართველია Amazon.com-ში მაღალ ბიზნეს პოზიციაზე, სადაც მან მუშაობა 2016 წლიდან დაიწყო ემორის უნივერსიტეტის ბიზნესის ადმინისტრირების ხარისხის მიღების შემდეგ. მისი კარიერა Amazon.com-ში საფასო ალგორითმების აწყობით დაიწყო ტრეიდინგისათვის და ახლა მსოფლიო რევერსული ლოგისტიკის ხელოვნური ინტელექტის ბიზნეს გუნდის ხელმძღვანელია. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად. დილამშვიდობის შენთვის, იმიტომ რომ ვიცი რა ხარ დიდი. დაგამშვიდობის. დაგამშვიდობ. შედა გამეგო გამოტრიალებული, მაგრამ თქვენ წინ ხართ 12 საათი. ოკეი. კარგია, რომ რაღაცაში მაინც წინ ვარ. ჯი, ჯი, ბევრამეში. და ძალიან მიხარია, რომ პირველი პოდკასტი სწორად იმ თემებს შეეხება, რაც არის 2021 წლის ტენდენციები ზოგადად და პირველი კითხვით მინდა მოგმართო. რატომ ტექნოლოგიები და რა გეზი აქვს მსოფლიოს დღეს ტექნოლოგიების კუთხით? კარგი, მადლობა გიორგი პეროვიქში, მადლობა ჩემი მედლების ჩამოთვლისთვის, მაგრამ აქ ისიც უნდა ვახსენოთ, რომ მოკლედ სანამ მემორიც წავიდოდი, მანამდე მოკლედ ძალიან რთული გზა გავიარე, რადგან არ სწავლობდი კარგად რა, უნივერსიტეტში ძალიან ცუდად სწავლობდი და მეორე ძალიან დიდი ძალისხმევის ჩადება მომიწია და ეხლა თუ ვინმე უნივერსიტეტში არის ან რაღაც ახლოს უნივერსიტეტთან, ეგ დრო ძალიან მნიშვნელოვანია და კარგად უნდა გამოიყენონ. მივესალმები ასევე ყველა ჩვენ სმენელს და მინდა პირველი ესეთი კითხვა შემოვაგდო, რომ ვინ იცი საიდან წამოვიდა სიტყვა პოდკასტი? ო ეგ საინტერესოა. ხო, და დავალოდოთ კომენტარებს და მე გეტყვი შესამისად კომენტარები ვარა. მაშინათვე, მოგაცხადე. ძალიან საინტერესო ისტორია აქვს მაგას. დაახლოებით 20 წამიანი ჩამორჩენა გვაქვს ლაივში, რომ იცოდე, ან 20 წამის მერე ესმის მომხმარებელს ჩვენ. აჰა, აჰა, აჰა. კარგი, მაშინ მოდი უცებ თქვათ, რომ პოდკასტი არის Steve Jobs-ის ერთ-ერთი ესეთი შვილი, რადგან პოდკასტი თვითონ სიტყვა არის, მოდის iPod-დან და broadcast-დან რა. და ანუ Steve-ი რო არ ყოფილიყო, დღეს პოდკასტები არ გვექნებოდა რა, ასე რომ. Thank you Steven. ხო, მადლობა ის და ზოგ არა მარტო ამისთვის, ხო, ბევრი მადლობა მას. ხო, კარგი, მოდი გადავიდეთ ახლა შენ კითხვაზე, რატომ ტექნოლოგიები რა და მაგაზე არის ძალიან რთული პასუხის და არის ძალიან მარტივი პასუხიც რა. და დავიწყოთ მოდი მარტივი პასუხი და მე შევეცადოთ რომ ცოტა სიღრმისეულადაც გავცეთ ამას პასუხი და მარტივი პასუხი არის რომ აი მე ჩემ Facebook გვერდზე ჩამოთვალე მომავლის ისინი რა ქვია პროფესიები რა და იქ არც ერთი არ ყოფილა მარკეტოლოგი, იურისტი, იქ იყო ბიოინჟინერი, რაც აი გენეტიკური კოდის გაშიფრვაზე მორგებული რაღაც პროდუქტები და სერვისები წამოვა, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან აი ძალიან მარტივი მაგალითი რომ ვთქვა, ხო, ამალს რო ღებულობთ, ანუ ერთი ტაბლეტი ყოველასთვის არ არის საკმარისი და ზოგისთვის ბევრია რა, მაგრამ აი რაღაც სტანდარტი არის ეს ერთი ტაბლეტი, ან ეს ტაბლეტად რა და აი ჩემ თავის სკილს და თქვენ თავის სკილს ყოველაფერს რაღაც ანალოგინი თუ ადვილი არ უნდა იმშვებოდეს, აი რაღაც სპეციფიკური საჭიროებები გვაქვს და აი გენეტიკური კოდის გაშიფრვა გამოიწოს იმას, რომ სპეციფიკური წამლები შეიქმნება ადამიანებისთვის. ცოტა ჩემი ფიდბექი მომდის გიორგი შეიძლება. კი, ჩემი ძალი იყო და ხო. და მოკლედ აი თუ ადრე ეს ეგრეთ წოდებული genome sequencing-ი
2003 წელს თუ 5 წელს მასაქნეს პირველად დაასრულეს, რაღაც 12-ზე მეტი ქვეყანა მონაწილეობდა და 3 მილიარდი დაჭდა. დღეს 1000 დოლარზე ნაკლებად შეგვიძლია ამის გაკეთება და მომავალში ძალიან მალე ეს იქნება რა ჩოვლები როგორც ციხეს ანალიზებთ, ხო? ანუ ეგ ის კი არა რომ ექიმები რაღაცებს სწავლობენ, ანუ ექიმები სწავლობენ ახალ ტექნოლოგიებს, როგორ გამოიყენო ახალ ტექნოლოგიები არსებული პრობლემების გადასაჭრად. ეს ერთი ექიმები, ხო? ანუ ასევე ძალიან ესეთი ძინა პლანგზე მოდის ვალუტის ცვლილება. აი ძალიან საინტერესო მაგალითი არის ეხლა რაც ადამიანებს ესმის ბიტკოინი და ბიტკოინი თუ იმეს თანამედროვე ტექნოლოგია გონია, ხო? ბიტკოინი არის ძველმოდური ტექნოლოგია და ანუ პირველი ის არის რაღაც თაობის კრიპტო პროდუქტი არის და მაგის მერე გამოვიდა ethereum-ი, რომელიც smart contract-ებს ადგება და ეხა მაგის მერე კიდე არის მესამე პროექტი cardano, რომელიც აი ყველამ უნდა იცოდეს, თუ ამ პროექტის შესახებ არ ხსმენია, ან არ იძიებს საინტერესო რაღაცას, ან ცოტა იგნორებას უკეთებს მნიშვნელოვან მოვლენებს სამყაროში. აი პროექტი cardano იქნება, ჩემი თხოვნა რომ ყველამ გამოიძიოს, აი რასაკეთებენ ეს ხალხი, რასაკეთებს რა. მათი დამფუძნებელი არის Charles Hoskinson და სხვა შეიძლება საქართველოს თავრობასთანაც მუშაობს. ხო, ეს მეორე ნაწილი არის, რომ ყველაფრის გაციფრულება ხდება და ყველაფრის გადიჯიტალიზაცია ხდება, ხო? და ანუ ეს უნდა გააკეთონ პროგრამისტებმა და არა რაღაცაი სხვა უნარების მქონე ადამიანებმა, რა. აი დღევანდელ სტარტაპებს რო გადავხედოთ, აი ძალიან წარმატებულ სტარტაპებს, ხო, აი Carvana, TradeDesk-ი, თუნდაც აი ავიღოთ რაც ყველამს Airbnb, ხო, 2008 წელს დაფუძნებული კომპანია, რომლის ღირებულება დღეს 1200 მილიარდამდე არის, ხო? ანუ 12 წლის წინ დაფუძნებული კომპანია თითქმის ამ ხელაღირებულებით, ანუ რასაკეთებს ტიპები არაფერს, ხო? პროგრამისტების დიდი გუნდი ხავთ და იდეის გარშემო რაც პროდუქტებს და სერვისებს აგებენ. ეგ მეორე e-commerce-ი ხო ყველამ ვიცით სადაც არის და ამას რა აღარაფერი წინ აღარ დაუდგება, ეგეც ვიცით, ხო? ანუ ამ ყველაფრის ნაწილი არის ავტომატიზაცია და დიჯიტალიზაცია. ანუ ადამიანების გასაკეთებელი მომავალში ბევრი აღარაფერი აღარ იქნება და შეგვიძლია სამ ნაწილად დავყოთ, რომ პირველი ეს გენეტიკური კოდის გაშიფრვა და რაღაცა ტარგეტირებული მედიკამენტების გამოშვება გამოიწვევს იმას, რომ ადამიანების life expectancy-ის საშუალო ასაკი გაიზრდება, ხო? და ნუ რაც უფრო მეტად გაიზრდება, მეტი მოვლა დაჭირდებათ ამ ადამიანებს. შესაბამისად, აი nurse-ს და ექთნებზე ძალიან დიდი, აი მოხუცების მომრელებზე ძალიან დიდი მოთხოვნა იქნება, ხო? და მე არ მინდა, რომ მოკლედ ჩვენ რაღაც პოზიციონერებას ვაკეთებდეთ და მოხდეს უარად, რა. მეორე რაც ვერასოდეს ვერ გახდება ავტომატიზირებული ექნების, მეტად ადამიანს არ უნდა რობოტი უვლიდეს, ხო? ანუ ადამიანს უნდა ადამიანთან კონტაქტი და თანაგრძნობა ჭირდება და რაღაცა. მეორე რაც არის რომ აი ხელოვნებას ვერასოდეს ვერ ჩაანაცვლებს რაღაცა ფიზიკური ტექნიკა, რა. აი ჩაკროლოს ადამიანი კახური აქცენტით და ხმით უნდა მღეროდეს, რა, და მაგას რობოტის ნამღერი არავის არ აინტერესებს, რა, და მისი დადგმული სპექტაკლი, რაღაც ხელოვნური ინტელექტის დადგმული სპექტაკლი შეიძლება რაღაცა ინტერესის გამო და ხმარა, აი ადამიანი რო თამაშობს და რო ეშლება და ხმარო უარდება და ხანდახან რო ფეხი წაუსდება, ანუ აი ადამიანური ფაქტორი არის და აი ყოველთვის მნიშვნელოვანი იქნება და არც ოპერა და ასე, ხელოვნებას ვერ ჩაანაცვლებს, მაგრამ დანარჩენს პრაქტიკულად ყველაფერს ჩაანაცვლებს, რა. აი იურისტები მოკლედ ჩემ Facebook-ზე სულ მაგას იმაშვები ხოლმე, რომ ადამიანებს ეუბნები, რომ დაანებეთ მარკეტინგის სწავლას თავი, დაანებეთ მენეჯმენტის სწავლას თავი, დაანებეთ იურიდიულზე სწავლას თავი, რადგან ესეთი რაღაცები ჩანაცვლებ პროტოკოლებით. აი TradeDesk-მა რაც გამოაჩინა არის, რომ რამდენიმე ადამიანი შეიკრიბა და მარკეტინგული ხელოვნური ინტელექტის ალგორითმი დაწერეს, რომელსაც იყენებენ CNN-ი, Wall Street Journal-ი, რაღაც კუთხით Amazon-ის და ანუ ეს ტიპები ახერხებენ იმას, რომ ავტომატური სერვისებით გაიგონ რა აინტერესებს ადამიანებს და ის შესთავაზონ მე ამ კომპანიების მიმართ, რა. და აი ის რომ დღეს კომპანიებმა მარკეტინგზე რაღაც ძალიან დიდი რესურსები დახარჯა, ეგ ყველაფრის ავტომატიზაცია, რაც შეიძლება მათემატიკურ ფორმულამდე დავიყვანოთ, ხო? ანუ გინდა საფასო ალგორითმი იყოს ეს თუ გინდა მომხმარებლის გამოცდილება, ყველაფერს გააკეთებს კომპიუტერი და ამას გააკეთებს ჩვენზე ბევრად მაგრად, რა. იმიტომ რომ მე რო ტრეიდინგში დავიწყე მუშაობა, ძალიან დიდი შეცდომა დაუშვი, რა. რაღაც ამას ალგორითმის აწყობის დროს, რაღაცა Excel-ის ფაილზე იყო ჩემი რაღაცა მოკლევადიანი რაღაცა პროცესი დამყარებული ამ Excel-ში რა შეცდომა მივიდა და ერთი ღამე ნახევარი ჩვენი სელექცია წავშალე.
აი თქვენ რომ შეხვიდეთ Google-ში და ნახევარი რომ არ დაგხვდეთ იქ რა. ანუ ვირტუალურად ეს შესაძლებელია რომ რაღაცები პროდუქტები გავაუქმე, შეცდომის გამო მოკლედ ჩვენი საფრეშენი მოხდა, ანუ უგულებელ ყოფა მოხდა ამ პროდუქტებს და გავაუქმდა და მოკლედ ძალიან დიდი პრობლემა იყო, მეტყობა დავიღალეთ მაო რა, 12 საათზე ვიჯექი, დაღლილი, რაღაცა წინაღამი ნათავი, ისა ესა და ანუ ადამიანური ფაქტორები ჩაერთო და შეცდომა დაუშვი. ანუ ეს შეცდომას კიდე ბევრს დავუშვებ მეც და ჩემ გარშემო ადამიანებს, მაგრამ როდესაც სისტემას ერთხელ გავასწორებ, ის მეორე ჯერ მაქვს შეცდომას აღარ დაუშვებს რა. და ამას გააკეთებს ისე რომ არც წყალი მოუნდება, არც ყავა, არც მეგობრებთან გართობა და არაფერი, ხო? ანუ ეს რობოტები ხო? ხო, ანუ ჩვენ მოусმენთ ოპერას, ანუ მომავალში იქნება ის რომ ჩვენ ვიმუშავებთ ავტომატიზაციაზე, ანუ უკვე ვუშაობთ, ხო? ანუ ავტომატიზაცია იყო პირველი რომ აი მოლარე ოპერატორები ბანკში ჩაანაცვლა ბანკომატი, ხო, საწავიდა ეს ხალხი. წავიდა სადმე, ანუ ბანკმა უფრო მეტი ეს შექმნა, ხო? ადგენდა, ეხლა დღეს პირადი ბანკირები არიან, შეიძლება ვიღაცები, ან სულ სხვები არიან პირადი ბანკირები, მაგრამ ის რომ ანუ ადამიანებს გასაკეთებელი გაგვიქრეს, მართლა ჯერ ძალიან შორს ვართ, რა მილიონი რაღაც არის საკეთებელი და ამბობენ რომ აი მეც ეხლა იურისტი რო ვარ, აბა კანონებს ვინ დაწერს და არ არის კანონი საჭირო რა. ანუ კანონის კითხვა არის საჭირო და ვიღაც აი რამდენიმე ძალიან ისეთმა შემოქმედებით, იმიტომ რომ კანონში არის რაღაცა მექანიკური არის რაღაც შემოქმედებითი, ხო? ანუ აი შემოქმედებითი ნაწილი ვიღაცამ პროტოკოლში უნდა გაწეროს და მე რომ აი სიტყვაზე რასაც თანამედროვე ტექნოლოგიები მოგცემენ საშუალებას, რომ მე რომ ირანში ვცხოვრობ და პატიოსანი მოქალაქე ვარ და ამერიკას რო ინანზე სანქციები აქვს დაწესებული და ჩვენ ვერ თანამშრომლობთ, ხო? ანუ მე ამერიკის მოსახლეობა შემიძლია რაღაც სარგებელი შევქმნა, სიტყვაზე პროგრამისტი ვარ და იმიტომ რომ სანქცია აქვს თელ ირანს რა, ანუ ამას ვერ ვახერხებ. ამ მომავალში მოგცემს იმის საშუალებას, რომ ნებისმიერ ადგილას სადაც არ უნდა ვიყოთ რა, ანუ თვით იდენტიფიცირებას მოვახდნეთ და ვიტყოდეთ, რომ მე ძმაო, ჩემ ცხოვრებაში არაფერი ცუდი არ გამიკეთებია რა და მე თუ შემიძლია ღირებულება შევქნა, გამიშვით რა. და ანუ ამის შესაძლებლობა იქნება. ერთ-ერთი ახალი აპლიკაცია შემოვიდა ძალიან აქტუალურად თბილისში, მე ამაზეც გავშილი ერთ-ერთ სიტყვას. კლაპჰაუსი. ხო, ხო, ბუმი, ბუმია, ბუმია, ასე. შესაბამისად, გაჟღერდა ეს ფაქტი სპეციალისტ და წლიურად დაახლოებით 14-15000 იურისტი ამთავრებს უნივერსიტეტს და სად უნდა წავიდეს ამდენი იურისტი და მithmetes ეს პროფესია რომ აი საზღვარგარეთ იურისტების მუშაობა ქართველების ძალიან რთული და იშვიათობა არის, იმიტომ რომ თუ მიდიხარ, იქ მიდიხარ, თორე აქედან ვერ იმუშავებ, ასე ვთქვათ და ნაი ტექნოლოგიები კი ის დარგია, რომელიც მომავალშიც და უკვე რეალურად აქედან გაძლევს შესაძლებლობას იმუშაონ ნემსოფლიოს ნებისმიერ წერტილში და წერტილზე, ასე ვთქვათ, ხო? ანუ გულისხმობ აქედან სხვისთვის აკეთო საქმე. აი 21 საუკუნე ისედაც ვიცით, რომ ტექნოლოგიების საუკუნედ გამოცხადებულია, მაგრამ რაღაცა განსაკუთრებული ეპოქა თუ ეტაპი გახსნა COVID-19-მა ტექნოლოგიებში, მე მგონია. როგორია მსოფლიო ტენდენცია და შენი შეხედულება, როგორ გადანაწილდა როლები, ასე ვთქვათ, მსოფლიო ბიზნეს პოლიგონზე, ასე ამ COVID-მა შეცვალა თუ არა, ასე ვთქვათ, ეს ბიზნეს პოლიგონი. ხო, ანუ COVID-ს არაფერი ახალი არ შემოუტანია რა, გარდა რაღაც სამედიცინო პატარ-პატარა ინოვაციების გარდა რა. ერთადერთი რაც გააკეთა, დააჩქარა უბრალოდ პრობლემები რა და ის კომპანიები დღეს მაგალითად აი სასოფლო სამეურნეო ტექნიკის წარმოებული კომპანიები თუ ონლაინ შეხვედრებს არ ატარებდნენ, ხო? ანუ დღეს ყველას ონლაინ შეხვედრები აქვს რა და ადამიანებმა ნახეს, რომ თურმე დღეს არ არის საჭირო, რომ ყველა ერთ-ერთ შეში ვისხდეთ, რომ შედეგებს მივაღწიოთ რა, რადგან ახლა Amazon-ი მაქვს ყველაზე ნათელი მაგალითია, რომ ერთი დღეც არ ყოფილოთ ერთად, რაღაც მე მგონი მარტის მერე და ჩვენი პროდუქტიულობა გაიზარდა. ხა კი იმის ხარჯზეც ხდება, რომ მოკლედ უფრო მეც მუშაობს ხალხი და უფრო ნაკლები საცტურია, ასე თქო, სადღაც ასვლა აღარ უწევს და რაღაცები რა. მაგრამ რეალურად ეს შესაძლებელია, ხო? ანუ ეს პირველი. მეორე, ანუ ის კომპანიები, რომელსაც გააჩნდათ ტექნოლოგიური რესურსები, ანუ დეველოპერული რესურსები, წამოვიდნენ ყველაზე წინ და გახდნენ ყველაზე აქტუალურები, რადგან ყველაზე მოქნილები ეს კომპანიები აღმოჩნდნენ რა, რადგან ფიზიკურად შენ რომ რაღაც გაკეთებ, არ გიწევს, ეს ძალიან ბევრ, ანუ ხელებს გიხსნის ბევრი მიმართულებით რა. და აი ორგანიზაცია რა არის? ხო, ორგანიზაცია არის თავისი პროდუქტების და სერვისების კარებული, ხო?
და ამას თუ შენ ახერხებ რომ ეს კრებული კოვიდის დროსაც შეესთავაზო, არა კოვიდის დროსაც, თილასაც, საღამოსაც, ამ ქვეყანაში, იმ ქვეყანაშიც, ხო? ანუ წარმატებას ახსენდა თან ეს სერვისების და პროდუქტების კრებული, გააფართოვო და კიდე უფრო დახვეწო რა. და ანუ ამას ვერ გააკეთებს კომპანია, რომელსაც აი მაგათ რესტორნები არის ყველაზე მაგარი მაგალითი, ხო? ანუ თუ ადამიანი ფიზიკურად იქ არ მივიდა და ვიღაცამ საჭმელი არ მოუმზადა, ხო? ანუ კი მიტანა მოტანის სერვისები არის, მაგრამ რესტორნების რაღაცა 2/3 დაიკეტა ამერიკაში რა, შეიძლება გაიხსნას ოდესმე, მაგრამ ბევრი შეიძლება ვერც გადარჩეს რა. მაგრამ არ დაკეტილა არც ერთი ტექნოლოგიური კომპანია, ხო? ანუ რაც მოხდა არის, რომ პროგრამისტებზე კიდევ უფრო მეტი მოთხოვნა გაჩნდა და კიდევ მომ სუმაგავს ამ რო Amazon-ში ძმა გვაქვს 26000 ღია პოზიცია. 26000. ეს იმიტომ კი არა რომ ეხა უცებ გაჩნდა. უბრალოდ ვერ ვნახულობ სათანადო რაოდენობით პროგრამისტებს, რომ ავიყვანოთ და ვიხდით იმაზე მეტ ფულს, ვის ეს ოდესმე ვიმის ეგონებოდა რომ ამათ გადავხდით და ვექცევით ამ ადამიანებს როგორც რა ვიცი, აი რელიგიურ პერსონებს, რომ ოღონდ ისინი იყვნენ ბედნიერები, იმიტომ რომ იციან რომ მე პროდუქტების მენეჯერებს და მენეჯერს ზოგადად ჩამანაცვლებენ მარტივად, მაგრამ ვაი და პროგრამისტი წავიდეს, 4 თვე გჭირდება ერთი კაცი სასაყვანად. 4 თვე გვეძებთ თემსოფლიოში და ვერ ნახულობთ, ან ფაქტი რომ 26000 ღია ვაკანსია გვაქვს, იმას ანიშნავს რომ რეკრუტინგის თემი არ გვივარგა რა. მილიონი რეკრუტერი ყავს და უბრალოდ ყველა სკოლაში ეძებენ და ვერ ნახულობენ რა. და აი კიდე დაიმიტო ხო რეალურად ეს აი დეფიციტი რო არის მაგას აჩვენებს ისიც რომ სოფლიოში რამდენი 7.8 მილიარდი ადამიანი ცხოვრობს ხო და აქედან 3 მილიარდი არის სამუშაო ძალა ხო რა ასაკში რომელიც ვარდებოდეს შეუძლია მუშაობა და 3 მილიარდიდან 26.4 მილიონი არის პროგრამისტი ან 1%-ზე ნაკლები პროგრამისტი ყავს რომლებმაც უნდა აკეთონ მთელი სოფლიო საქმე რა ანუ ყველაფერი თუ იქით გამიდის რომ ყველაფერი დიგიტალიზებული ხდება და ყველაფერი ონლაინ გადადის და ყველაფერს პროგრამისტი ჭირდება ანუ გამოდის ისე რომ ეს 1% იღებს თავისთავადზე ამ წნეებს ხო ანუ ეს 1% სულ ცოტა უნდა გავხადოთ 40% რა ან რაღაცნაირად იმას აქვს მე ჩავერთვები და გეტყვი რომ დაახლოებით 70 ადამიანი გვიყურებს სახლა და ვეტყვი მათთან შეგვიძლია კომენტარებში კითხვებიც დასვან თუ აქვთ რაიმე კითხვა რაც ხო რაც მე მინდა რომ კითხო აი როგორ უნდა განმოვითაროთ საკუთარი თავი ისე რომ არ ჩამოვრჩეთ რაღაც სოფლიო ტენდენციებს და რა რესურსები ამისთვის საჭირო იმ ადამიანს, ვისაც მაგალითად არ აქვს ფინანსური საშუალებები, რა შეუძლია დააკეთონ. მოიხსენება რომ ჩვენ ქვეყანაში ფინანსური რესურსი არც თუ ისეთი ფუფუნება, ასე ვთქვათ, უბრალოდ ფუფუნება ბევრისთვის არც თუ მარტივად ხომისაც. ხო. ხო, და ანუ მაგაზე ხშირად მესმის ხოლმე რომ მოკლედ ადამიანები მეუბნებიან რომ არა მაქვს მაგ საშუალება და ანუ ის ისეთი ოჯახი არ მყავს მე რომ დამეხმაროს და ისედაც ეს ყველაფერი თავის გამართლება რა ანუ ყველაფერი დღეს არის უფასო და ყველაფერი შეიძლება რომ ადამიანი უფასოდ ისწავლოს რა მაგ ყველაზე მთავარი პრობლემა არის რომ ეხლა ჩვენ რო საუბრობთ ხო ანუ რაც ეს აა რა კაია რომ ამაზონ 26000 ისა და მე რა იქ 26000 ის არის მე რა ანუ ადამიანი რასაც დაიანს რომ არის რომ უნდა დაიჯერონ, რომ თუ პროგრამირებაში ძალისხმევას ჩადებენ, ის რაღაცნაირად დაუფასდება. შეიძლება Amazon-ში ვერ იმუშაო, მაგრამ Amazon-ის ნარია კიდე მილიონი კომპანია, რომელიც შეიძლება უკეთეს შეთავაზებებსაც უკეთებს ხალხს, რა. კიდე უფრო მაგარი შეიძლება შენი საკუთარი რამე დაიწყო, რა. და ის რომ დღეს მე სიტყვაზე რაღაც სოფელში ვცხოვრობ და ოჯახ საშუალება არ აქვს რაღაც ერთადერთი ადამიანს რაც შეიძლება არის ინტერნეტთან ცდომა და მონდომება რა ანუ თუ გაქვს ინტერნეტთან ცდომა და გაქვს მონდომება ისწავლი ინგლისურს როცა ინგლისურს ისწავლი პროგრამირებასაც ისწავლი ანუ არ არსებობს დღეს გასამართლებელი საბუთი რატომ ვერ უნდა ვაკეთებდეთ რამეს იმიტომ რომ ესეთი მაგარი შესაძლებლობები არასოდეს არ ყოფილა ამ ქვეყანაზე აი ვერ დამისახელებთ ვერც ერთ ეპოქას, ვერც ასე მე-14, მე-15 იტალიის რენესანსის ეპოქას, არაც მაო ხალხი ყვდებოდა იქ რაღაც სიფილისტით და იმედი მარტივი იმებით, რაც იკურნება დღეს, ხო? მარტივი დაავადებით ყვდებოდნენ და დღეს ყველაფერი გვაქვს და მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი რაც გვაქვს, ინფორმაციაზე ცდომა და უფასო სწავლება. აი, ვინმეს თუ უნდა რომ დღეს პროგრამისტობა ისწავლოს, კანის აკადემია code.org, MIT-ს უფასო კლასები, Harvard-ის კურსები, ყველაფერი უფასოა რა. და ის რომ ვიღაცას გონია რომ ანუ პრობლემა, ანუ
ეს გქონე რომ ამაში მე ჩავდებ ზალის ხმევას და ეს არ დამიფასდება, ეგ არის ყველაზე დიდი პრობლემა რა, რადგან აი მე რო ვიცოდე რომ მოკლედ ახალ ტესლას დავაკეთებდი, ხო? ანუ ავდგებოდი და მთელ ჩემ რესურსებს დღე და ღამე მაგას დავხარჯავდი რა, მაგრამ არ მჯერა ამისი რა, მაგრამ ჩემი და ტესლას გაკეთება ძალიან არარეალურია და ძალიან რეალურია რომ ადამიანი 2 წელი დახარჯოს ასე ცირე პროგრამისტიში გახდეს, ასე ჯუნიორ დეველოპერი და მერე შევიდე სადაც კომპანიაში და ისწავლოს იქედან, განვითარდა 5 წლის მერე, აი მითხარით პროფესია, რომელსაც 5 წელს დაუთმობთ და მთელი ცხოვრება ყველაზე მოთხოვნადი ტიპი იქნება ბაზარზე. ა მე არ ვიცი რა. მე და ვერ ჩვენი მსმენელი, იმიტომ რომ ეს ნამდვილად შეუძლებელია, რომ 5 წელიწადში ყველაზე მოთხოვნადი იყო. იმიტომ დღეს ყველაზე მოთხოვნადი ერთადერთი რაც არის, არის პროგრამირება, რომელიც ტრენდში ჟის, რომელიც მოთხოვნადია და გამოდის ქვემო. თან ყველაზე მაგარი არის, რომ უნივერსიტეტების დიპლომები აღარ გვაინტერესებს რა. აი მე 6 წლის წინ დავამთავრე, აი დავუშვათ საქართველოსში რო სწავლობდი და ამერიკაში რო სწავლობდი, ხო? აი რა განსხვავებაა მაგალითად უნივერსიტეტებს შორის და როგორია ლექტორების და თვითონ სტუდენტების мотиваცია იქ და აქ. აი რა სწავლობა შეგიძლია შეადარო, მაგრამ ჩვენ ლაივის დაწყების მომენტში შეიძლება ახსენე რომ არც ისე კარგად სწავლობდიო, მანდრო ვიყავიო და ნა აი მიზეზი რა იყო სწორედ იმისი რომ აქ არ სწავლობდი, ხო? ფაქტია რომ სწავლა შეგძლებია გამოდის. ხო, ანუ ერთადერთი მიზეზი მანდ არის მონდომება რა, აი როგორ ინდომებს ადამიანს, ანუ ყველაფერი, ყველაფერი საწყისი არის მონდომება. აი 35 წლის ასაკშიო როგორ ვისწავლო პროგრამირებაო ერთ-ერთი წელს. ხო, 35 წლის ასაკში როგორ უნდა ვისწავლო პროგრამირება? ა ისე როგორც სწავლობენ 21 წლის ასაკში, ან 15 წლის ასაკში რა, უნდა დავიწყოთ რაცა უნდა ავირჩიოთ რა მიმართულება გვინდა, ანუ რა არის ეს ყველაზე, ანუ JavaScript-ი გვინდა, Python-ი გვინდა, ანუ რა გვინდა, .NET-ის სწავლა გვინდა, მობილოს აპლიკაციების განვითარება გვინდა, front-end-ი გვინდა, back-end-ი გვინდა, ანუ ეს ეხლა რასაც ვაპარაკობთ, არ გესმით ხო, ანუ აქედან დავიწყოთ, გავიგოთ, ანუ პროგრამირება ის ხო არის რაღაც ერთი რაღაც აღებული რა, აი ჩვენ თუ სიტყვაზე გვინდა ინჟინერი გამოვიდეთ, ხო? ანუ რაღაც ელექტროინჟინერი უნდა გამოვიდეთ, ავტომობილის ინჟინერი უნდა გამოვიდეთ, რაღაც სხვა ბევრი მიმართულება არის და ნახოთ, აი, რამ შეიძლება ყველაზე მეტად დაგვაინტერესოს რა. ანუ ვიზუალური დიზაინის გაკეთება, ბექენდების აწყობა, ფინანსური რაღაცა, ხელოვნური ინტელექტის მოდელების აწყობა თუ რა. ანუ გადავწყვეტ და მე ამ მიმართულებით ნელა უნდა დავიწყო სწავლა რა და აი, იმდენი რესურსი არის ონლაინს უფასო, რომ აი არ არსებობს მიზეზი რატო არ უნდა გააკეთოს ამ ადამიანმა რა, ანუ ნებისმიერ ადამიანმა რა და 30 აი 40 წლის ასაკში რო გახდეთ ყველაზე მოთხოვნადი ტიპი და გიხდიდნენ იმაზე 100 ჯერ მეც, ხო? აი მართლა 100 ჯერ მეც. აი საქართველოს ხო საშუალო ხელფასი არის 1200 ლარი, ხო? დაახლოებით 1200. ხო, ანუ საშუალო ხელფასი 1200 ლარი არის მე როგორც ის ხა ბოლო მონაცემები 210-300 რა და აი Amazon-ის დეველოპერებს უხდით 300,000 დოლარს დაახლოებით. აი, სადაც 200-დან 300-მდე გააჩნია იმას და ანუ მე რო წავლენ წინ კიდე უფრო მეტს რა. ანუ 300,000 დოლარი ხო არის 1 მილიონი ლარი რა. და ანუ თუ Amazon-ში ვერ დაიწყებს სიტყვაზე 300,000 დოლარად, ანუ ევროპის რომელიმე კომპანიაში რომ დაიწყო 100,000 დოლარი ცუდია. არა, რა თქმა უნდა. ხო, აი და განათლებას მიუბრუნდეთ რა, ძალიან საინტერესოა. განათლება დღეს აღარ არის მნიშვნელოვანი რომ M2-ის დიპლომი კონდეს Harvard-ის იმისი, ამ კარგია, მაგრამ არ არის აუცილებელი რა. აი Tesla იყო მე პირველი კომპანია რომელსაც თქვა რომ არ მინდა დიპლომი რა. ანუ გვაჩვენათ GitHub-ზე და შენი ისინი გვაჩვენე რა საკეთებ, შენი გაკეთებული პროექტები გვაჩვენე, გაიარე გასაუბრება და მოდი. მოდი, იმიტომ რომ პავლე მოდი ესე ვთქვა, ხა მე თან ლექტორი ვარ ასე ვთქვა, განათლების სფეროდან ვარ და რო ვთქვა რომ განათლება არ არის საჭირო. შერად ჩამოთვალე რომ დიპლომი არ არის საჭირო, განათლება საჭირო, დიპლომი არ არის საჭირო, ხო? შერად ჩამოთვალე და უშოთ რომ აი ამდენი კურსები არის უფასოთო და ასე შემდეგ, ხო? აი მათ შორის იგივე ჩემი 700 ვიდეო უფასოდ დევს YouTube-ს. ხო. ქართული კონტენტი რეალურად იშვიათად. ხო. აა რას გულისხმობ ახლა? ვინ ქმნის რეალურად აი ამ უფასო მასალას სასწავლო? რეალურად ის უნივერსიტეტები და ის ლექტორები, რომლებიც არიან წამყვანი სპეციალისტები თავიანთი სფეროსი, ხო ასეა? კი.
კი, ანუ მე არ ვამბობ, რომ ქართული უნივერსიტეტის გარეშეც რეალურად და განათლებით მე რა სამოფიცი, რომ რა თქმა უნდა არ გამოვარა და უნივერსიტეტები უნდა არსებობდნენ და უნივერსიტეტები ასევე რეალობას უნდა მოერგონ დღევანდელ რეალობას და თქვან, რომ ხა მე 6 წლის წინ ემორიში რომ გავიარე, ორწლიანი MBA გავაკეთე რა 2016-14 და 16-ამდე რა და კრიპტოგრაფია არ უხსენებია ტიპებს. ან კრიპტოგრაფია არ უხსენებიათ, ეგ არის სისხლის სამართლის დანაშაული, რომ ორი წელი ტიპი ყავდეს სკოლაში და თანამედროვე ტექნოლოგიაზე ერთი სიტყვა არ ახსენო და კრიპტოგრაფია ისე შესაძლებლობებს ხსნის დღეს, აი ვინც 2015-16-ში დაიწყო მაგაზე მუშაობა, დღეს არიან აი სულ სხვა რეალობაში რა და აი ეს კარდანოს პროექტი, რასაც ძალიან ხშირად ვახსენებ, ჩარლზ ჰასკინსონის, გამოიკვლით და ნახეთ ეს ტიპები რას აკეთებენ რა. აი სრულიად არ ამქვეყნიურ რაღაცებს აპირებენ და ბევრი უკვე გააკეთეს რა. აი დეცენტრალიზებული ხელოვნური ინტელექტის მოდელები, peer to peer lending, peer to peer insurance, აი მილიონ შესაძლებლობებს იძლევიან რა და უნივერსიტეტების საჭიროა. აი მოტივაცია მითხარი, სტუდენტის მოტივაცია გაცილებით მაღალი არის თუ არა ამერიკაში? რა დაიმეხე შენ თვითონ და თვითონ ლექტორის мотиваცია რა არის იქ? აი ეს მინდა რომ გითხრა, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა ჩემთვის შესადარებლად ქართული და ამერიკული მიდგომების სწავლების დროს. ხო, აი სტუდენტების мотиваცია მე რადგან GPS-ში სწავლობდი საქართველოში რა ტექნიკურ უნივერსიტეტში, არა ჩემთან არავინ მოტივირებული არ იყო, ანუ მათ შორის მეც და ხა არ ვიცი სხვა უნივერსიტეტებში როგორი მოტივირებულები იყვნენ, თუმცა ჩემო მეგობრებს კავკასიის ფინანსის სკოლა დაამთავრეს, ვიცი რომ ძალიან კარგად სწავლობენ, ძალიან ყველა ძალიან დაუფასდნენ, რომ ყველაღაც მაგარაცებს აკეთებს რა. მაგრამ აი ამერიკის უნივერსიტეტებში მოდიან, აი ეს კლასი ხო არ არის მაგათ ამერიკელების, ეს კლასი არის ზე მოტივირებული ადამიანები ყველა ქვეყნიდან რა, რადგან ახ ბევრი ადამიანი ცდილობს რომ შემოზრეს ახ და ყველაზე მონდომებულები და ყველაზე ესეთი ტიპები მაინც ახ ვიღაცები იქი შემოზრებიან ხოლმე რა, მაგრამ ძირითადად ძალიან მოტივირებული ხალხია და აქ мотиваციის ფაქტორი უფრო პირადი мотиваციით მოდის რა. აი იქ რაღაც ახ უნივერსიტეტში არ გაძალებენ რომ აი რაღაცა ლექციებს დაესწარი ისქენი ანუ თავის ხოლმე რომ არა, შენ ამბობ რომ ეს мотиваცია მოდის თვითონ აი ამ პირებიდან რომლებიც ჩადიან თუნდაც სასწავლებლად, თუნდაც ამერიკელების მეჩეთს ხო, მაგრამ ხო ანუ პირადი мотиваცია ხო პირადი мотиваცია და არ ფიქრობ იმაზე რომ იგივე ლექტორის мотиваციაც კარგ აუდიტორიაში მუშაობა არის და შესაბამისად ამიტომა ნაყოფიერი ორმხრივია ეს ყველაფერი და თუნდაც ჩვენთან დემოტივაცია როდესაც არის აუდიტორიაში, ბევრი ლექტორი დემოტივირებულია და აღარ უნდა რეალურად იმაზე მეტი გასცეს ვიდრე დაუშვათ სავალდებულო ნაწილი. ხო, ეს კვერცხი და ქათამისის არის, ხო? ანუ თუ ის დემოტივირებულია, ეს დემოტივირებულია, მაგრამ ეგ განათლების სისტემის ბრალი არ არის შეიძლება. ხო, ანუ ეს დემოტივირებული საზოგადოება. უფრო პირადი ის გონია რა, რომ აი თუ შენ ლექტორი გიკეთებს დემოტივაციას რა, შენ არასწორად უდგები შენ ცხოვრებას რა, იმიტომ რომ ერთმა ლექტორმა არ უნდა გადაგიწყვეტო შენ ცხოვრებაში მოტივირებული იქნები თუ არამოტივირებული და ლექტორსაც ხო, ანუ აუდიტორიამ არ უნდა გადაუწყვეტოს ის იქნება მოტივირებული თუ არამოტივირებული რა. და აი მან ამბავი არის რომ თუ შენ თვლი რომ მნიშვნელოვან რაღაცას აკეთებ ხო და შენ ენერგიას გადაცემ რა, აი რაღაც რო გინდა და ენერგიას გადაცემ, იქ მძინარა ტიპი არ გაჩერდება რა, ვერ გაჩერდება და შენც ვერ გაიჩერებ იქ რა და ეტყვი რომ ცირა მოდი შენ, აი მე მაგათაც შეხოდებზე რომ შემოდის ხალხი რა და მას შვებია რა ქვია ღირებულებას ვერ მატემენ შეხოდებზე თხო რომ მეთქი მოდი იქნ გავხედე თქვენ საქმეს მიხედეთ ამ მილიონ საქმეს, იმიტომ რომ ტყილა შეხოდრაზე ადამიანის შტომა სხვების დემოტივაციას იწვევს რა. აბსოლუტურად გეთანხმები. და ანუ ლექტორის ამოცანა არის რომ თავის თავში გაიჩინო შენ мотиваცია რა და უთხრას რომ მე ძმაო მაგარ აი ძალიან მნიშვნელოვან რაღაცას გასწავლი და ამითი შენი ცხოვრება შეიცვლება რა და როგორც კი ლექტორს ესეთი მუხტი აქვს და შედის აუდიტორიაში ხო მე ადამიანები ფიქრდებიან რომ აა მე მგონი რაღაც მართლა არის, იმიტომ რომ ყველაზე მთავარი ხო დარწმუნება არის ტიპის რომ შენ რომ ზალისხმევას ჩადებ ეს შედეგს გამოიღებს და აი ეგ რო არ ჯერა ხალხს და ამბობენ რომ აბა იმას მარტივად გამოვიდა ამან ესე გააკეთა იმან ისე და მე რატომ მოვიკლა თავი გიჟი ვარ ხო და ანუ თუ იმას აკეთებ რასაც ყველას ხო ანუ ისე იგივე შედეგი გექნება, ანუ განსაკუთრებულ შედეგებს არ უნდა ელოდე რა
და ანუ ყოველას რაც აქვს არის იგი სრული იგნორირება მნიშვნელოვანი რაღაცეების, არაფერი საინტერესო, ერთი და იგივეობა და რა ვიცი, ძალიან უაზრობაში ხარშვა რა. და იმის გარანტი არ არის, არა გვაქვს რაღაც საინტერესოობაში გადავხდებით ხოლმე, მაგრამ შანსი მაინც გვეძლევა, როცა მაგრად ვინდომებთ რა და მონდომებსაც არის, ხო, ალტერნატივა არა აქვს რა. კარგი, არ ვიცი, ამდენად გავეცი პასუხი შენ კითხვას. კი, მე კიდე მოვბრუნდები მაგ საკითხს ინოვაციის თემას და ფაქტია, რომ ქართველები რეალურად წამყვან კომპანიებში, წამყვან პოზიციებზე აღარ არის. მითი, ეს რეალობა, შენ მაგალითზე თუნდაც და შენ ის უიშვიათესი გამონაკლისი ხარ, თუ რეალურად ხობიც სხვებსაც აქვს შანსი, რომ ასე ვთქვათ, მოხვდნენ წამყვან პოზიციებზე სოფლიოს სხვადასხვა წამყვან კომპანიაში. როგორ ფიქრობ, ანუ შანსი არის თუ შენ ეს იღბლიანი გამონაკლისი ხარ? არა, მე მგონი მე ვარ ერთ-ერთი გამონაკლისი, შეუძლია ეს და ჩემს მგონი არ ვარ შეუძლია რა. არა, მე ეხა მოგიყვებით ჩემ გზას რა გზა გავიარე რა, რომ აი მე მეგონა რომ აი ესეთ ან მაგარ კომპანიებში, ან მაგარ რაღაცე, ეს მოკლედ რაღაც განსაკუთრებული ნიჭის ადამიანები აღწევდნენ რა და მეგონა რომ მე არ ვიყავი ისეთი, ან მე არ მქონდა ისეთი ნიჭი, ან მე არ მქონდა რაღაცის შესაძლებლობა, ან ყავდა ისეთი ოჯახი, არ ვიყავი ისეთი ქვეყნიდან, მოკლედ ეგ ყველაფერი მიზეზი, რატომაც არ უნდა გავაკეთო რაღაც მეზარება. ეგ არის ყველაფერი მეზარება და რაღაც თავში მაგ არასწორად რა. ანუ აი ჩემი გზა არის რაღაც მაგალითი, რომ ტიპს რომელს არაფრის ნიჭი არ მქონდა რა, არაფრის ნიჭი არ მქონდა, საერთოდ არაფრის ნიჭი არ მქონდა რა, სკოლაშიც არ სწავლობდი კარგად, აცა კალათბურთს თამაშობდი 17 წლამდე და მეგონა რომ NBA-ში ვითამაშებდი და მე NBA-ს თამაშის მივხვდი 17 წლის ასაკში უკვე всё აღარ აღარ გამოვიდო და ანუ არაფრის ნიჭი არ მქონდა. უნივერსიტეტის 4 წელი სრულად უაზრობაში გავატარე და არაფერს არ ვაკეთებდი და GPA მქონდა 1.1, ისიც ისე რომ რაღაც ფულს უხდიდი ვიღაც ადამიანებს, რომ ჩემთვის რაღაც დაეწერათ როეულები და მე ეს როეულები მქონდა და მაშინ ვიღებ ნიშნებს, არ რაღაც ვაწყობდი ნაცნობოს, სულ რაღაც გაზრომაზე ვიყავი, ხო? და მე მივხვდი რომ მოკლედ აი და არაფერი ამ ქვეყანაზე არ გამოვიდო და თუ ესე მიუდგებოდი რა და მე აი მონდომება, ანუ ძალიან ცუდად ყიდიან ადამიანები წარმატებას და რაღაცას, აი რაღაცას რომ მიაღწევენ, ხო, ვის რა წარმატება მიუღწევია მათ შორის ჩემი ჩათვლით, ხო? ანუ რაღაცას ცოდა პოზიციაზე თუ მუშაობ რაღაც კომპანიაში, რომელსაც მილიონ თანამშრომელი ყავს, ეგ არაფერი არ არის, მაგრამ აი ნიშნულოვანი აი როგორ მიხვედი მაგამდე რა. მისვლის პროცესი არის, რომ მილიონი შეცდომა გაშვებული და მილიონჯერ დავიცინე და მილიონჯერ გავბანძდი და მილიონჯერ მითხოს რომ აუ ეს საიდან მოეთრა საერთოდ აქ და მე რომ რაღაც რო გამოგივა პატარა, მე გეტყვი რა ამას გამომართლა, ეს ნიჭიერი იყო, ეს ის იყო, რომ ანუ ეგარი თავის გამართლება, რომ მე რატო არ უნდა ვაკეთო რაღაცეები და მე მომხდარ რომ მონდომება იმაზე ნიშნულოვანია ვიდრე ნიჭი რა. და შენ თუ სიტყვაზე ოლიმპიადის მოგება გინდა, მან ნიჭიც გინდა მონდომებზე ფიზიკური მონაცემები, მაგრამ შენ თუ პროგრამისტობა გინდა, მან ცასახა ჩენი მონდომება, იმიტომ რომ სპორტსმენებს აქვს ძალიან მოკლე ფანჯარა, რომ მიაღწიონ კარიერულად, იმიტომ რომ მე ფიზიკურად სხეული დეგრადირდება და ისე ხა 36 ასაკში ფეხბურთელი ვეღარ გახდები რა. და თუ რაღაც ერთი მონაცემი აქვს ათლეტური, ეს ამას ვერ მოიგებს სირბილის ჩემპიონატს რა, მაგრამ გონება იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ მონდომებით შეცვალო ყველა, აი პრაქტიკულად ყველაფერი შეცვალო რა მონდომებით და არ თქვა რომ მე ნიჭი არ მაქვს, მე ეს არ გამომივა, მე ის აი ყველაფერი პრობლემა მოდის ჩვენი საკუთარი თავიდან რა და ჩვენ თავში გვაქვს რაღაცები რომ ეს არ გამომივა, ესე ის არ გამომივა, ესე რა და არა ძმაო, ჩადე რა მონდომება, ჩადე და დაგიფასდება და კიდევ მერე რაღაცას რომ მიაღწევ, მერე იტყვი რომ აუ არა კაცო, ამას ის დაეხმა რა, ამას ის, ამას ეს რა, საკუთარ თავზე რომ გამოსწილი რომ არაფერი ამ ქვეყანაზე არ ვიცოდი და ძალისხმევის ჩადება დამიფასდა, ხანდახან ისეთი მიმართულების არც რა არ ველოდებოდი, ხო? ანუ ყველა შეეუნები რომ ჩადე ძმაო, ძალისხმევა რა და მონდომება და ძალისხმევა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე რამეში გქონდეს მაგარი ნიჭი რა. ანუ თუ რაღაცის ნიჭი გაქვს, კი ბატონო, ძალიან მაგარია, ხო, ვისა უნდა რომ ნიჭიერი იყოს, მაგრამ ძალისხმევა ჩადე და იმდენად მაგარ რაღაცებს გააკეთებთ, ან დღევანდელი შესაძლებლობებით, როცა ყველაფერი უფასო გაგარშემო და ყველა გეხმარება და აი ადამიანს რო LinkedIn-ი აქვს და ყველას არიცნობს თავის გარშემო, თავის პროფესიაში წარმატებულ ტიპებს, ეგ არის დანაშაული. და მაგას ნიჭი უნდა, არ უნდა ცნაო ნიჭი, მაგას უნდა მონდომება, რომ დღეში რო 1000
ხო. ამ კომენტარით ჩემი სამი კითხვა მოკალი ერთდროულად. ერთი რაც წინასწარ მქონდა მომზადებული, ასე ვთქვა და ერთ-ერთი იყო რომ აი რა უფრო მნიშვნელოვანი ადამიანის შემთხვევაში თქო ნიჭი თუ მონდომება თქო და ფაქტია რომ მონდომებაა ხო უფრო არ მონდომება არის დღეს ყველაფერი რა იმიტომ რომ იმენდენი შესაძლებლობა არის რა ეხა აი ბაბუა ჩემის ბაბუა ხო რაც არ უნდა მონდომებინა ამერიკაში ვერ ჩამოვიდა და ვერ იმუშავებდა და რა პრობლემა არის დღეს გინდა ამერიკაში იმუშავე გინდა მექსიკაში გინდა მაშინ უბრალოდ უნდა მონახო გზა რა და ანუ აქ მარტო ტექნიკური უნარების სწავლაზეც არ არის ლაპარაკი რა ხანდახან აი სკოლები გვაძლევენ იმის წარმოადგენას რომ მე თუ ტექნიკურად რაღაცები კარგად ვიცი რა გამიტაცებენ იქიდან რა და აი წარმოადგენო შევქნა ჩემ გზაზე ამაზონში რა ანუ ემორიში რომ ჩავირიცხე მეგონა რომ მეთქი უჭოლი გამაგდებინე ხალხიდან და ალბათ შეშეცნობა დაუშვეს შეეშალათ მე რატომ იმირე საქ რამდენი ჭკვიანი ტიპია და მე მივხვდი რომ ესე რა ქვია თურმე არა თურმე ბევრი ფიქრობს ესე მარტო მე არა ვარ რა ამაზონში რა მიყვანეს ფიქრობდი რომ აუ მეთქი უეჭველი გამაგდებინე ხალხს ასაკეთ და მე ნახე რომ თურმე ის ტიპები ვინც ძალიან მაგ რაკეთებ რაღაცებს ცოტას მუშაობენ რა ჩემთან შედარებით და მე თუ უფრო მეც გავაკეთებ რა იმაზე ბევრად მეც ვისწავლი რა და აი როცა არ გრცხვენია შეცდომების დაშვების, არ გრცხვენია იმის რომ რაღაც არ იცი და ამბობ, რომ არ ვიცი ძმაო ვისწავლე რა. აი ცოტა მაცადეთ რა და ცოტა ჩემი შეცდომები აიტანეთ და ცოტა მოითმინეთ რა და ვისწავლე და ტიპებს რო ტიპი რო ხედავს რომ დღედაღამე სახეს იხევ და რაღაცებს აკეთებ, ყველა გვერდში დაგიდგება რა. ყველა და ადამიანები დახმარებას რო ითხოვენ იმის გარეშე რომ თვითონ არაფერს არ აკეთებენ, იქ არავის არ უნდა, მაგრამ შენ თუ 10 იმდეს გააკეთებ, რამდენსაც დახმარებას ითხოვ რა, ანუ ყველა დაგეხმარება და ნათელი მაგალითია რომ ყველა დახმარებიოთ ალბათ, ბევრი პარკი რომ მიაქვს ადამიანს წაღებაში, ხო? ან სახში, ან იქ ან აქ და აი მაგ ადამიანმა რო გითხრას რომ მოდი ერთი ჩემ პარკეს მოკიდე ხილი და წაიღე, ეტყვი რომ მოდი ხა დაახვი აქედან, გინდა წაიღე, გინდა დაატოვე. მაგრამ რო ადამიანს რო მიაქვს ბევრი რაღაცას რო აკეთებს, თვითონ შენ გინდა რომ დაიღე, ანუ ეგ არის ადამიანის ბუნება რა, რომ გინდა რომ დაეხმარო ვიღაცას, რომელიც მაგრა ინდომებს და ერთადერთი მონდომება არის, თანამასაც ჩემ ლეპტოპი დაჟდა და შევაერთე. მონდომება არის, რაც გვაფერხებს რა. და აი თუ მონდომება ექნება ადამიანს დღეს რომ ამე არ გამოუვიდეს, ეგ არის გამორიცხული ამბავი რა, არ არსებობს რა. ან სათანადო არ არის. თუ და აი ეს ყველაფერი, რაზეც ვისაუბრეთ, მართალია ფაქტია, მეც გეთანხმები და ტექნოლოგიური რევოლუცია არის ფაქტია ჩვენ გარშემო, ყველა ხედავს ამას, ამჩნევს. რატომ არ დგამს კონკრეტულ ნაბიჯებს, როგორ ფიქრობ და რაშია პრობლემა? იგივე ეს ახალგაზრდა თაობა, რომელიც არც თუ ისე როგორ ვთქვა, მონდომებულია იმისთვის, რომ ისწავლოს ტექნოლოგიები, იმიტომ რომ მე ამ მიმართულების ლექტორი ვარ, მე ვიყავი დეკანი ასევე ფაკულტეტის ტექნოლოგიების ერთ-ერთ უნივერსიტეტში და არ არის ისეთი მოთხოვნა, როგორც დაუშვათ ეს უნდა იყოს ფაქტობრივად. როგორ ფიქრობ, აი სად ვუშვებ შეცდომებს, ან სად ვართ მომენტს, რომელ მომენტს ველოდებით, რომ დავძრათ აი ეს პროცესი? ხო, ან მანდ რამდენიმე პრობლემაა, ხო? კომპლექსური ეს არის რაღაც, რომ ადამიანმა ცვლილება რომ მოახდინოს, მოკლედ ცვლილება არავის არ უყვარს რა და აი პირველი პრობლემა რაც არის მანდ არის, რომ არ ჯერათ ამ ადამიანებს რა. აი ხა ჩვენ რო საუბრობთ, ანუ ჩვენ არ აგვაქვს ის ავტორიტეტი, რომ ეს რა ქვია, ჩვენ ადამიანებს დავაჯეროთ, რომ ისინი თუ ორი წელი პროგრამირებაში დახარჯავენ დროს, ამათ ეს დაუფასდებათ რეალურად რა. ანუ უნდათ გარანტირებული რაღაცები, რა გარანტირებული დღევანდელ სამყაროში არაფერი არ არის და მე მგონი არც არასდროს არ ყოფილა რა. და გარანტირებული რაც არის, არის რომ ეს რა ქვია, მარკეტოლოგი რო გახდები რაღაც თავისუფალ უნივერსიტეტის 1000 ლარიანი სამსახური გექნება რა. ანუ ეგ არის გარანტირებული რა. და ის რომ მე ჩემით რაღაცეები ვისწავლო და მე სამსახურს დავიწყებ, არ ჯერათ და ნუ თქო არ ჯერა რაღაცა კითხვის ნიშნები გაქვს რა. შესაბამისად, ეხლა რო იცოდე რომ წყალში რო ზღვაში რო შეხვალ და იქიდან ან გამოხვალ ან რო გამოხვალ, ხო, ანუ აღარ შეხვალ, ხო? ანუ არ გიღვის და ეს მოითხოვს ძალიან დიდ ძალისხმევას და ძალისხმევა რო ჩატოს ადამიანს რაღაც მაგრა უნდა ჯეროდეს რა. პირველი რაც არის, აი მე უნდა დაიჯერო, რომ
ეს მართლა ესეთა ფაქტებს შეხედო, ანუ ის კი არა პავლემ გელაძეს დაუჯერო ან გიორგის დაუჯერო, ვიღაც არ უნდა დაუჯეროთ მაგრამ რა, იმიტომ რომ არიცი ესენი რას ლაპარაკობენ და საიდან გამოდიან, რა პოზიციიდან გამოდიან. უბრალოდ ფაქტებს უნდა გადახედო და თქვა რომ 3 მილიარდი სამუშაო ძალიან მსოფლიოში, 26.4 მილიონი არის პროგრამისტი, 1%-ზე ნაკლები. პროგრამისტებზე მოთხოვნა იზრდება, ეს სამუშაო ძალა დაახლოებით იგივერჩება, ანუ რა გამოდის, რომ ძალიან დიდი დეფიციტი არის აქ. და მეორე პრობლემა არის, რომ რთულია, ანუ პროგრამირების სწავლა არის რთული. აი, შეკითხვაა შემოსული ერთ-ერთი კომენტარში, რომ პროგრამირების გაგება რომ მიჭირს, რომ მაგ დროს რა არის შესაძლებელია. ხო, მაგ დროს მე ესეთ რაღაცას გეტყვი, რომ ყველას ქონიათ გაჭირვება ცხოვრებაში რაღაცნაირად და აი მე სულ მახსოვს ის მომენტი, რომ ერთ-ერთ აღდგომას სახლში არ ქონდა ფული საერთოდ და ჩემადამ გვაჩუქა 300 ლარი 500 ლარი აღარ მაქვს რაღაც და დედა ჩემა ეს ფული დაკარგა და მოვიდა და ტიროდა და ანუ ეგ არის მართული რა ნახო საკუთარ ოჯახში როგორი პრობლემები შეიძლება ქონდეს როცა არაფერს არ აკეთებ რა ეგ არის რთული და ეხლა თუმინმე მეტყვის რომ ამაზე რთულია პროგრამირება მე ვეტყვი რომ რა ვიცი სხვანაირად უყურებთ მე და შენ ცხოვრებას რა და ანუ ძალიან რთული პროცესია მაგრამ პროგრამირების არსწავლა კიდე უფრო რთულია რა ძალიან რთულია იმიტომ რომ ანუ შე რო ბაზარზე გახვალ სამუშაო ბაზარზე და არავის რო არ უნდიხარ ეგ არის რთული რა შენ რომ კომპანიიდან გამოგაგდებენ და სახში რომ უნდა მიხვიდე და შენ ოჯახს უთხრა რომ დღეს სამსახური აღარ მაქვს და სავარაუდოდ ვეღარც მოუნახავს სამსახურს ეგ არის რთული აი შე რომ შენ შვილებს ეტყვი რომ აი ცირა მოდი დღეს არაფერი არ გავაკეთოთ იმიტომ რომ რაღაც ფული უნდა დავზაგოთ ეგ არის რთული და ის არის რთული სინტაქსების აწყობა იმაში პროგრამირებაში ეგ არის დროის ამბავი რა და უბრალოდ დააძალო თავს რა და დღევანდელი სიმარტივე მაგრად იყიდება და ტიპები ამბობენ რომ წარმატების ხუთი მიზეზი ის არა ძმაო სისულელე არა თუ ძალისხმევა არ ჩადე და თუ თავი არ ჩაასხი არაფერი არ გამოვა რა ეგ არის ის მიზეზი და განი რომელიც არის წარმატების ნაწილი ალბათ ხო, ანუ ამას ყველაფერს ესეთ კითხვა გვაქვს. რომელი პროგრამული ენები იქნება ყველაზე მოთხოვნადი უახლოეს მომავალშიო? ჩემი აზრი დაიკიდეთ ფეხებზე, მილიონი კვლევა არის ამისი და დაგუგლეთ და გადახედეთ და ანუ პითონი არის ეხა რაც ჩვენ აი ამაზონში ძალიან გვინდა რა და ვერ ნახულობ სათანად მაგრამ აი ჩვენ ხა კოლეგებზე ტრენინგი და გავზდით ახლებს და გამოგიგზავნით ველე სამში. ხო, ანუ პითონი ძალიან მოთხოვნადი ხდება, რადგან ინტერაქტიული ენა არის, რაც ხელოვნური ინტელექტის მოდელებს აწყობა ძალიან ესეთი შედარებით მარტივია ვიდრე სხვა იმაზე. მოკლედ პითონი .NET-ი აპ დეველოპერებზე წყვეტა არის ხა საქართველოში და ეს უბრალოდ უნდა იმას ახნა რა ადამიანებს. პავლე, აი გარდა პროგრამირებისა, IT სფეროში თუ არის პოზიციები, რომლებიც აი ფრილანსერების რეჟიმში შეიძლება ვიმუშაოთო, აი ესეთი კითხვა გვაქვს კიდევ ერთი. ხო, კი, აი არის ეგეთი კომპანია IPAM-ი, რომელიც შემოვიდა საქართველოში და ეს ტიპები რას აკეთებენ არის, რომ ყავთ უცხოეთში კლიენტები და ფრილანსერ ადამიანებს ამუშავებენ ამათზე რა, მოკლედ კონტრაქტებს უდებენ და აი შენ თუ ხარ გიორგი მაგალითად დეველოპერი რაღაც მიმართულებით გესმის IT მიმართულება. ესენი ამბობენ რომ აი ჩვენ რომ მაქვს 300000 დოლარს უხდით დეველოპერებს რა, ინდოეთში ჩვენ რო გუნდი ყავს იქ იმ ადამიანებს უხდით ალბათ 70000 დოლარს, ხო? და ანუ საქართველოში კიდევ უფრო ნაკლებს გადაუხდი ვიღაცას რა. და სიტყვაზე გადაუხდი 30000 დოლარს, 100000 ლარს წელიწადში. და უბედნიერეს თანამშრომლი გეყოლება და დანარჩენი 40000 დოლარს შენ აიღებ რა, ანუ მაგას აკეთებენ კომპანიები რა. და ანუ ყველაფერი შე ანუ დღევანდელ ვირტუალურ სამყაროს შეზღუდვები არ აქვს რა და აი ერთადერთ შეზღუდვა არის ჩვენი ignorance რა ანუ ვაიგნორებთ შესაძლებლობებს და გონიერ რაღაც არ გამოგვივა რა და არ ვინდომებთ და გვეშინია უარის მიღების და არ ველაპარაკებით ხალხს და მეც მაო დღეში 1000 კაცი უნდა მწერდეს რა ანუ არავის არ აინტერესებს პროდუქტები და სერვისები როგორ კეთდება ამაზონში ანუ არავის არ აინტერესებს ეს ნახევარტვინიანი ადამიანი როგორ მივიდა იქამდე რომ ხელოვნური ინტელექტის მოდელებს აწყობს ანუ არავის არ აინტერესებს რა ხდება სიეტლის თავარ ოფისში ანუ ამაზონის თავარ ოფისში სიეტლში ან რეკრუტინგი როგორ არის მაგრამ ტიპები მწერენ რაღაცა კვირაში ბევრი მწერს მართლა რა მაგრამ 100 მაგდენი უნდა მწერდეს რა ოფი მართალია მაგრამ ახლა ლაივში სწორედ იმითო ხარ რომ გვაინტერესებს ჩვენ და გვინდა რომ ჩვენ აუდიტორიას მე განსაკუთრებით ცირის იმჯერა ბოლო პერიოდში აი
ეხლა მართლაც აი ეს ახალი აპლიკაცია კლაპჰაუსი, რომელიც გამოჩნდა, ძალიან ბევრი ოთახი გაკეთდა და ლაპარაკობს. ძირითადად ლაპარაკობენ იქ ტექნოლოგიებში მომუშავე ადამიანები და მარკეტინგის გუნდი. მე მიხარია, რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა არის ჩართული აქტიურად ტექნოლოგიებში. და ეს მადლებს ის იმედიც, რომ მე ნელ-ნელა ეს დარგი უფრო პოპულარული გახდება საქართველოში და ჩემი ლაივები და ჩემი პოდკასტები, აი ესე როგორც ქვია, პოდკასტი მეგობრებთან ერთად იქნება იმისთვის, სწორედ რომ საზოგადოებამ თუნდაც რამდენიმე კვირაში ერთხელ მოისმინოს წარმატებული ტექნოლოგიებში მოღვაწე ადამიანების ისტორიები, იმისთვის რომ მომავალი თაობა, მათი შვილები, ოჯახის წევრები ამ მიმართულებით განავითარონ, იმიტომ რომ ეს მართლაც მომავლის დარგია, ის მართვისაც კარგია და ქვეყნისთვისაც. ერთ მნიშვნელოვან რაზეს ვიტყვი რა, რომ აი ერთ-ერთი კიდე დიდი პრობლემა არის, რომ შობლებმა დაკარგეს უნარი მისცენ თავის შვილებს რჩევა რა უნდა გააკეთონ რა, იმიტომ რომ აი იმდენად სწრაფად ვითარდება სამყარო დღეს რა, აი ჩვენ რო აი ზოგად იმას გავყვეთ ხო ევოლუციურ იმას, რომ 150,000 წელი დაგვჭირდა ბორბალის მოგონებამდე ადამიანებს, მე რო 5000 წელი ბორბლიდან მანქანამდე, მანქანიდან 1899 თუ რაღაც მანქანა გამოვიგოთ, მე 20-იან წლებში უკვე თვითფრინავი, მე თვარეზე წავედით 60-იან წლებში, მე ინტერნეტი მომდგა და აფეთქდა ყველაფერი. პროგრესი იმდენ დაჩქარებულია, რომ აი შობლებმა არიციან აცა ჯინომ სიკვენსინგზე რა არჩევა უნდა მიცენ, ანუ ორბიტალურ მოგზაურობაზე რა არჩევა უნდა მიცენ თავის შვილებს, პითონი უნდა ისწავლონ თუ პროგრამირება უნდა ისწავლონ რა ისწავლონ, ეუბნები რომ იდი იურისტობა შეუბერე რა. ბრივია პავლე, ეს ადრესი არისო რა, ადრესი არისო კი ბატონო, მაგრამ მე მადვარ დარწმუნებული რომ არც ევროპის მშობლებს და არც ამერიკის მშობლებს არ შეუძლიათ ისეთი ჩევები მისცენ თავიან შვილებს. კი ანუ ეს მართლაცაა რა, არის ოდინალ უფრო დიდებ მას ვთქვათ, იმიტომ რომ ეს დარგები თვითონ ძალიან ჩქარია და ფაქტობრივად ეხლა მაგალითად სწავლება ძალიან გართულებულია. ადრე თუ პირობითად ლექტორი მოემზადებოდა რაღაც საგანს მოემზადებოდა და ის უნდა ესწავლებინა, დღეს ყველაზე საინტერესო ის არის რომ ლექციიდან ლექციამდე შეიძლება შეგეცვალოს ტექნოლოგიები ისე რომ უკვე ძველმოდულ ტექნოლოგიებს. ხო, მაგრამ აი აქ ნახე როგორ რაღაცა იცი რომ აი დღეს მაგალითად სიეტლში და ბელვიუში, რომ სიეტლის გვერდზე პატარა ქალაქი არის, მეორე თაობის ამაზონლები და მეორე თაობის მაიკროსოფტელები ცხოვრობენ რა. ანუ აი შობლებმა, რომლებმაც ამაზონი და მაიკროსოფტი დააფუძნეს და გააკეთეს და იმას აკეთეს, ანუ ესენი ახლოს არიან ტექნოლოგიებთან და ისინი ეუბნებია, რომ აგერ ძმაო ამ მიმართულებას შეხედე, ეს არის მომავლის ტექნოლოგიები, თუ ამას არ გააკეთებ, არაფერი არ გამოგივა რა. და ანუ ესენი ურჩევენ და ჩვენ რადგან არ გვაქვს ტექნოლოგიური კომპანიების ბაზისი, შობლები მოწყვეტილები არიან და ეუბნებიან იურისტი, ბუღალტერი, ფინანსები, ინვესტბანკერები ასე შემდეგ. ერთერობით კიდევ მასია, მაგრამ ნელ-ნელა იწლება ტენდენცია, იწლება მოდით უფრო ახალგაზრდა თაობა, რომელიც კომპიუტერულ ერაში დაიბადა, გაიზარდა და დღეს ატყობს ყველა, რომ უკვე გაჯეტების გარეშე შეუძლებელია, ყველაფერი ამითი ხდება. მე ბოლოს შეკითხვას დავსვავდა და დაგემშვიდობები. დიდ მადლობას მოგიხდი, კარგ დღეს მიმასე თქვა და ჩვენ მაყურებელს მშვიდობიან ღამეს. ბოლო შეკითხვა არის ასეთი: სამირჩევა ახალგაზრდა თაობას რო შევაჯამოთ. ეს მე მგონი კი ეს სამივე შემთხვევაში არის მონდომება, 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 მაგრამ აი მაინც რო შევკრათ ასე თქვა, რამე ხო არ არის რაც გინდა რო უთხრა უშუალოდ ახალგაზრდებს. ხო, ანუ პირველი რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ანუ დავანახოთ ადამიანებს, რომ მონდომება უფრო წინ არის ვიდრე ნებისმიერი სხვა რამ რა. აი ნებისმიერი სხვა რამ თუ შეგეხდეთ მონდომება ყველაფერს მონახავ რა. სადაც არის ნება, იქ გამოჩნდება გზა რა, თუ რაღაცის გაკეთება ძალიან გინდა, გამოჩნდება გზა. ხო, ანუ ამაზე ბევრი ვლაპარაკეთ. მეორე, ისეთი რაღაცები უნდა გავიგოთ და ვისწავლოთ, რასაც უნივერსიტეტებშიც და სკოლებშიც არ ასწავლიან, რადგან მარტო ტექნიკური უნარების სწავლებით ბევრს ვერაფერს ვერ გავაკეთებთ დღეს რა ცხოვრებაში. და ეგეთი რაღაც არის მაგალითად აი უარის მიღების სწავლა. აი შენ რომ რაღაც გააკეთება გინდა, ბევრი ადამიანი უნდა დაიხმარო რა, მარტო ვერაფერს ვერ გააკეთე და ბევრი ადამიანი რომ დაიხმარო, ბევრსაც უნდა თხოვო და ბევრს რომ თხოვ, უარს მიიღებ რაღაც გარკვეული ადამიანებისგან. და ეს მოკლედ იმდენად მტკივნეულად მიგვაქვს გულთან ადამიანებს, რომ ეს
გვაბრკოლებს რომ კიდე მეტს ვიღაცებს რაღაცები თხოვოთ რა. მან ახლა როგორ უნდა თხოვო, რატო უნდა თხოვო და ჯერო შენ თავ უნდა მოიკლო, მე უნდა თხოვო, მაგაზე ვილაპარაკე ცოტა რა, მაგრამ უარის მიღება ვისწავლოთ რა და სხვა ადამიანები დავეხმაროთ, ხო? ანუ პირველი მოვინდომოთ, მე ისეთ უნარებს მივხედოთ, რომელსაც ხშირად არ გვასწავლიან, რაც არის უარის მიღება, რაც არის საკუთარი უნარების გაყიდვა რა, რადგან ანუ ყოველთვის შეიძლება რომ საკუთარი უნარები რა კარგი და რა ცუდი უნარებიც არ უნდა გქონდეს რა, გააყიდო კარგად, ხო? ან ტექნიკური კომპეტენცია იმაღლო და მე ეს კომპეტენციას მიიღებ, კარგად გაყიდე, რომ ყველამ ვიცით, ყველაზე ჭკვიანი ტიპები კლასში ხანდახან ვერ არიან ყველაზე ესეთი წარმატებული ტიპები ბიზნესში და რეალურ სამყაროში რა, როგორც ეხა ჩვენ უაზრო წარმატებას ზომახჭელო სხვა მიმართულებითიც იყოს რა. მაგრამ ეგ არის იმის ბრალი, რომ ანუ მარტო რაღაცის ცოდნა დღეს აღარ არის საკმარისი რა და დღეს აუცილებელია ადამიანებთან ურთიერთობა და ჩვენ სკოლაში გვასწავლიან და გვერდზე მჯდომს არ დაელაპარაკო, შეცდომა თუ მოგივა ორიანს დაგიწერ და ანუ კატასტროფა სრული რა და ყველას უნდა ველაპარაკოთ დღეს, ყველას ჩვენ გარშემო თუ კი ვინმე რამე საკეთებს, ყველას უნდა ველაპარაკოთ და ყველა ადამიანი დავიხმაროთ და გამოვიყენოთ. კარგი კეთილი მიზნებისთვის ხალხი უნდა გამოვიყენოთ რა. ეს მეორე ხო და მესამე არის რომ ანუ წმენა უნდა გქონდეს იმისი, რომ თუ ჩვენ ძალისხმევას ჩავდებთ სწორი მიმართულებით, ყველაფერი გამოგვივა რა. შეიძლება ზუსტად ის არ გამოგვივიდეს, რაც გვინდა. ვიღაც ბავშვობაში მინდოდა NBA-ს თამაში, არ გამომივიდა, ხო? და ახლა მე მინდოდა სიტყვაზეც McKinsey-ში დაწყება, McKinsey მოარი მითხრა, მე Bain-მა მომცა ოფერი, Google-ში მინდოდა, Amazon-მა მომცა ოფერი. რაღაც აი არა დიდი მნიშვნელობა, რაღაც აი ერთ იმაზე რომ იქნება ჩაფიქსირებული რა. და აი კონდეს რწმენა რომ ძალისხმევის ჩადება შედეგს გამოიღებს და თუ ძალისხმევს არ ჩადებ არარელევანტური იქნება რა მთელი ცხოვრება და ეგ არის ყველაზე რთული და არა ის რომ დილას ადრე ავდგეთ როცა გინდა მაშინადე კი რა თავარი ძალისხმევა ჩადო რა ძალისხმევის გარეშე აფრიერ გამოვა ძალიან დიდი მადლობა საინტერესო იყო მე მიხარია რომ მაყურებელი ყავდა რომელიც ამბობს რომ საინტერესო იყო ჩვენი დღევანდელი ლაივი განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის, იმიტომ რომ ელექტრონული აკადემიისთვის ეს არის პირველი პოდკასტი, რომელიც ახალი წამოწყებაა ჩვენთვისაც და უგრძნობი მადლობა მონაწილეობისათვის და დაწყებისათვის. ბოლოს ერთ-ერთი კომენტარი იყო, რომ მე მაპატიეთო, მაგრამ ყველა თუ IT-შნიკი გახდაო, აწი რაღა უნდა გავაკეთოთ, მაშინ დანარჩენებმა რა უნდა ქნანო, ანუ უბრალოდ სხვა პროფესიები როგორ უნდა არსებობდეს ხოს და რასაკვირველია ყველა არ უნდა იყოს IT. მოდი მაგაზე ვიდარდოთ, აი ნახევარი რო გახდება პროგრამისტი, მაგაზე ვიდარდოთ მე. ხო და ეხა რო ერთი კაცია პროგრამისტი და 100 კაცი თავზე აზის, ხო? ანუ მაგაზე ნუ ვიდარდოთ. კი და მოკლედ რო ვქვათ, მე ვფიქრობ და მე მჯერა, რომ ჩვენი განათლების სისტემა არ არის იმდენად ამორჩენილი რო დაუშვეთ ის იყოს ძალიან დაბალ დონეზე და ასე შემდეგ, მაგრამ მე მინდა რომ უფრო მოტივირებული საზოგადოებაც ყავდეს და ამისთვის თითოეულმა ჩვენგანმა აკადემიურ სფეროში მომუშავე ადამიანები ვიქნებით, ეს თუ თითოეული ადამიანი, ნებისმიერი ადამიანი, ნებისმიერი ოჯახის წევრს და ახალგაზრდა თაობას მისცეს რჩევა სწავლისათვის და ხელი შეუწყოს მის განვითარებას. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, შვიდობიან დღეს გისურვებ და მადლობა გიორგი. დიდი მადლობა. მომავალ შეხვედრამდე. შედეგიანი შაბათკვირა და დიდი მადლობა შენ. სამი გადავიკეთე. ნახვამდე შევიდებით ლაივშიც.